დღეს ძალიან საინტერესო რამე ხდება. ხალბატონი კირა დანელია მიდის მეორედ ბეიბი სპაში. გამარჯობა, ცოტა საშიშ რაღაცებს ვაკეთებ ცალი ხელით. მანქანასთან ცალი ხელით კამერით, მაგრამ ეს ახალი არ არის, მაგრამ ნახეთ აქ ვინ არიან. აი, მოკლედ დღეს იშვიათი შემთხვევაა, როდესაც რაღაც პატარა ფემილი ევენთ გვაქვს და რაღაც მოახერხეთ და ოჯახი ერთად წამოვედით, საქმეები ცოტა გადანათავისუფლდა და დღეს ძალიან საინტერესო რამე ხდება. კირა, ხალბატონი კირა დანელია მიდის მეორედ ბეიბი სპაში. ანუ ბავშვების სპაში. ცურვაზე რეალურად მივხედავთ იმისა, რომ კირა 4 თვის არის. ერთხელ უკვე იყო და აი ვიდეოები ვნახე მობილურით გადაღებულები, მე არ ვიყავი სამწუხაროდ. და ისეთი საოცრება იყო, ისეთი გასართობი იყო, რომ მეთქი შემდეგზე მოვდივარ. და რა ვიცი, აიდან არ ჩამოვედი, რომ ეხა დღეს აქ წამოსულიყავ. და ზოგადად იქ მაგარი გარემო არის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ბავშვია, მხოლოდ ისეთ გარემოა, რომ მხოლოდ ბავშვებისთვის არის განკუთვნილი და სპეციალური, რა ვიცი, წყალგამძლე პამპერსებიდან დაწყებული სპეციალური ბასეინები და ასე შემდეგ არის. უკვე კივილი დაიწყო, სხვათა შორის გუშინდილით, ესე ვეფერებოდი სამსახურში დასვლამდე და ისეთი კივილი ატეხა, მეთქი ამოიდგა ხმა, თქო. განახოთ? კი ბატონო. მერცხალი. წვიდინა. როგორ შენ? მამას გავს, ლაპარაკი უყვარს აშკარად. უბრალოდ ვიზუალად არა, მარტო მაგაში გავს ჯერჯერობით. გოგოები აგზარებენ ჩემ ვლოგს. აბაჯი, კამერა წამართეს. უშკო. ლოგი. პროჩ. კირა. ვაი. ჩემი პოზიტივი ვინ არის მო? კირა. ბუსკუნა. დაბიდი დაბიდი. ამა სუბაში პატრას ძაიდი. ბუსკუნა. უბრალოდ ხარო ძინავს ამას. არ ეხავს რომ და გააყვიძო და ისე უნდა. არა, იმიტომ რომ მოსამზადებელი როგორ? ოკეი. ძალიან გამაინტერესებს. ისე საქართველოსი ბევრს დაყავს თვითონ ბავშვი მე ოპაჭობაზე. მე დადიან. მე მაგა ისეთ ინსტაგრამიდან გავიგე მაგის შესახებ. მე შაკოსგან. შაკოსყავდა ალექსანდრე. დაყავდა ხოლმე და ყველაზე ძალიან ის მომწონს რომ ბავშვი რომ მიყვავს, ანუ ყველაფერს განხეთრებენ თავის პირსახოციან ბავშვის საცურაო, ესე თქვა, პამპერსი რაც ჭირდება. ყველაფერი არის ადგილზე და არ უნდა იწვალო და არ უნდა ატარო ყველაფერი თან. ნამდვილად ხომ უნდა გაერთოს კირა? მანქანა არის საშინლად გასარიცხი. პრობლემები გადმოგიტანო? მაშინ მოდი მოგიხმარე. მამას გოგო. რომ მოვედით უკვე ჩაიზრდა. მამას გოგო მოვა. აი, იქ შეყვა ჩვენ ქალბატონი. ის პატარა ფეხუცი მინა. მაგარი გასართობია. გავიწყდეთ. ოპერაცია დაიწყო. ამა
ხიხი ბილობი აქვს და იქ მიგავ ხიხი ლოტუსის კაბალოა ჩვია ძიში ხარო ძალიან ძიმისი ხარ ბიჯინიბა мама სერტი და ძიება გუსტი იმიტომ რომ არ არის გამოძინებული რაო მა კირა მამა ალალა მის შემოწყეთო ეხლა სახ ჰელო ოკო ეს იგი პამპერსიც ჩაიწვა. გოგო, გოგო, გოგო. მოდი, აქ ხმედეში გაცნობთ ხოლმე. ვაიმე. აი, ის გოგო. აი, მოგეთერი მოგეთერი. აბა მე მოდი, მე მოდი შემეჩვი. აი. ო. შე არ უძნია არაფერი. ერთიც რა. ერთია რა. აი, ერთხელაც. იცი. როგორ პირი დაგო. დაკუმე мама. და იუარჯიში. ეთქვა რომ არ მოწონს სიტუაცია. ეს პირსაც. ვიბანავეთ, გავიგეთ, მაგრამ მე ხარ მე არ გამიგიაო შიმშილი.
და ყველაზე პრობლემა ისაა, რომ საჭმელი აქ არ ყავს, უნდა წავიდეთ მალე. წავედი, ხო. ადლობ. არ გავწივდეთ, არ გავწივდეთ. ესეც ასე. ხა კი გავეშურეთ ოფისში? ოფისში შევლით, იმიტომ რომ საქმეებია და მე დავალ სახში. რა თქმა უნდა, ქალბატონი არ გადრულობს აქ ჩატოლას. იმიტომ რომ შია. კირა და დაღლილია და ეძინება. მოკლედ, ესეთი პატარა გასეირნება გამოგვიდა. მე დაგემშვიდობები. ინსტაგრამის გამოწერა რათა გავიწყდეთ, ჩემი და ხეოსი დავლინკავ. გავიც, დროებით მომულში ხედავთ. Полицейский на вас через тайса. Давай.